ყველას მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ისევ Gamer Boss-ია თქვენი YouTube-ი და დღეს ჩვენ ვითამაშებთ Roblox-ის ერთ-ერთ თამაშს სახელად Carnival of Terror. ეს თამაში არ ვიცი რაზე, მაგრამ აქ ჯიმ რაღაცას გვეუბნება, მაგრამ საშიში აქ იგი ჩანს. დაგწავდეთ. ყველაფერი დანგრეულია. Как пустила чем ракения. Войме. Тут ჩავარდებით, მოვუყრებით ასეთ ჩელენჯია თუ რომელი პარკურამდე პარკურში ანუ მოკლედ უნდა მივიდეთ ბოლოში, დაგწავდეთ და მოვხდით, არაფერია. სამი სიცოცხლე აქვს და სამი არ უნდა დავხარჯო. წავედით. ასე. წავედით. ძალიან საშიში ადგილი. ის რა სიმაღლეა. მაგრამ ჩვენთვის ცნელი თითქმის არაფერი არა. გამოვიდეს. დავай. გამოძვერი. შედი, დავай. Всё. ახლა ჩემი არასაყვარელი ადგილი არ პირველ თამაშობ, ეგარი მივედით. და ახლა ძალიან დიდქრიანი ამბავი მოგვიწევს. ჯობია ჯერ გავიარო და დაგიბრუნდებით. მოვედით უკვე ბოლოში მეგობრებო, არც ისე ძნელი არ იყო, პირველზე მივედი და ახლა გამახსენდა ამბავი, ანუ თუ იცით ის ფონტში რომ არის ფოკუს-მოკუსი, იქ არის ასეთი ასაწევ დასაწევი, თუ ვინმე მიცის, აფრენა მთვარეზე. ხო და ერთხელ ჯგუფში დაწერეს ბავშვების, რომ პროსტა სადმე გავისეირნოთ, წავიდეთო, ხო და წავედით აღარ მახსოვს სად ვიყავით. ხო და მერე ახლა გამახსენდა ლებოვსკში ვიყავით წასულები, ხო და ლებოვსკის მერე ზოგი სახლში წავიდა, ზოგი ფასტ-ფუდის საჭმელად წავიდა, მე ეგეთი არაფერი ჭამე, მარტო კარტოფილი ფრი და კოკა-კოლა დავდია. და მერე ზოგი დარჩა კიდევ იქ პოინტში, ჩემი კაი რა კლოუნია. იქ პოინტში და ფოკუს-მოკუსში დარჩენ. მეც დავრჩი ბარემღა და ანუ ყველა წავიდა იმენა დასაწევში მე დავრჩი. ანუ არ დავრჩი რა, შევედი, მაგრამ დავდე ტრაკი იქ თუ არა. იმენა გული წამში ურტყამდა 200. სერიოზულად, მართლა 200 ურტყამდა. ძალიან სწრაფად სუნთქავდი, ყველაფერი მჭირდა. ხო და კიდევ კაი ჩემს გვერდით იჯდა ჩემი ძმაკაცი ანდრია რევაზანია. ხო და მერე უთხრა, მერე იმის გვერდით ვინც იჯდა იმან უთხრა, ხო და მერე ბოლოს გამიშვეს და ჩემი რა გავარდი. კაი არ მივაქციოთ მაგამ ყურადღება. ხო ძალიან შემეშინა. ახლა რაზე ვარ, მაგაზე ვიყავ ზუსტად. ახლა ჩემი პერსონაჟი იმენა ფინალურში არ მოვიდეთ რა მომივიდო და მე თუ ისედები მაგისტრაციას. ანუ მეშინია საშიში ატრაქციონები, მეშინი, ანუ არ მინდა რამე რომ მომივიდეს, არ მინდა რომ გავიჭედო, ძალიან ნერვიულობ მაგნსეთიმეებზე, ატრაქციონებზე. და თქვენ დაწერთ კომენტარებში, როგორი ატრაქციონები მოგწონთ და რატომ და ვის
რისი შიში აქვს. მე მაგალითად სიბნელის და ცოტათი სიმაღლეზე ნერვი ვურობ. ვაღიარებ. რაღაც შიში კი მაქვს. შემიგай. დაწერთ თქვენი შიში კომენტარების და რა ატრაქციონები მოგწონთ. так, ჩვენ მანამდე ეს ხიდი გავიაროთ, სანამ ლაპარაკობდი. ძალიან ბევრი დრო გავიდა. ახლა რამდენი ხანი ვიგებთ? ძალიან ბევრი დრო გავიდა. ჯობია, შემიგай, ანუ კითხვები გაქვს, კითხვები, ანუ როგორ დაფრინავს ეს რაღაცა ჰაერში. პარც ტრაკი აქვს, რომ გააკუოს ცეცხლოვანი გაზი. რომ მიფრინოს, არაფერი არ აქვს. შემიგай, ამ ადგილას რა ვერავთ. ჩემი ყველაზე არასაყვარელი ადგილია, როგორც ჩანს ეს, მაგრამ იზია, როგორც ჩანს. ოპა, მე მეჩვენება, თუ ჩემი საყვარელი მომენტი იწყება. მე მომწონს სულ ასეთი სისწრაფი მართალია ძნელია. ახლა რა მოხდა, ვერაფერი ვერ გავიგე. აქ თავიდან ვერავე დავუმის. ანუ სისწრაფით კი მომწონს, მაგრამ მოსახვევით ვერ ვშვები. გავივლი ამ პარკურს. მე მგონი ახლა გავივლი და დაგიბრუნდებით მეგობრებო. დაგიბრუნდით, ძალიან იყანი მომინდა. აქამდე მისვლა, შემდეგი რა გვაქვს? ღმერთო, ისევ დიდხნიანია. აბა რა გვაქვს? სახტომი, ეს უფრო ადვილი იქნება. ძალიან მალე ვალდა. ვარ მგონია ძალიან მალე რომ ავიდე ისევ. აი. так, წავიდეთ. так, ვერ მივედი. მე დაწერთ კომენტარებში ეს თამაში თუ ითამაშა და კიდევ ისიც დამიწერეთ როგორ მოხდე რაღაც თამაშების ქართველების სერვერში. გთხოვთ, მითხარით. ძალიან მაინტერესებს, იმიტომ მეც მინდა ზოგჯერ ქართველების სერვერში შესვლა. так. ვაიმე, მოიცა ჩეკპოინტი ავიღეთ, მე მგონი მეგობრებო და რომ გადავხტე. მე მგონი იქ უნდა გავუჩნდე, ახლა ქვემოთ რომ გავუჩნდე, ოპარა, ისევ სისწრაფეზეა. შენი ადვილი იქნება, არც ისე. так, შემივედით ვულკანი. так, სადაა? Elf Fun House. ეს ჯინმა, საიდან ის ტელეპორტები, ისი თვითონ ხომ არ არის. ერთო ჩემო. არ მგონია რომ Fun House გავდეს ეს. მე მეჩვენება თუ პატარავდება ეს ადგილი. პატარავდება რა, წვრილდება. ჩემი სიგმა თავი რატომ მომაჭრეს. მეგობრებო, დაწერეთ კიდევ ერთი Roblox რეჟიმი, ოღონდ ერთ თამაში არ შევალ სახელად Steel Brainrot. Steel Brainrot-ი მე ვასებ, მაგრამ რომ მიშოვი რამე მაგარნი სიმენა მოდიან და მიპარავენ სულ მიპარავენ. так. ოპა. так, ამას გავივიდით და ისევ დაგიბრუნდებით. ახლა თქვენ გაქვთ კითხვა. რატომ ვიძახით დაგიბრუნდებით? ანუ ერთხელ გადავიღე ერთი ვიდეო რა. YouTube-ის სიმულატორზე. და დაახლოებით 20 წუთიანი კი იყო, მაგრამ ვერ ჩაიტვირთა, იმიტომ რომ ძალიან გრძელი იყო ეგ ვიდეო.
და ახლა კიდევ კაი რომ ჩავრთე თორე მიმდენჯერ მოვგდი ახლა გავიარე. ოპა ეს უადვიდესია. ძალიან მაგარი ვიდეო გამოვიდა. იდეალური. მაგრამ არ დაიდო. და რა აზრია იმ ვიდეოს დადება? რადგან თუ იცით აი თუ ქონებში აი ერთი აზრი მაქვს გავაკეთო რებით იმ თამაშში რომ მე ახლიდან დავიწყო და გადავიღებ. პირდებით როცა გავაკეთებ რების პირდაპირ გადავიღებ. სანდრო! მაპატიეთ რომ ვიყვირე ჩემი ძმა რაღაცებს მაიმუნობს და დავიყვირე ანუ სულ რაღაცებს შვებავ და არ მინდა გაფუჭოს და ასე შეგვიძლია. პატარა ძმა მყავს ხო სანდრო 11 წლის ვარ ის ორის გავიაროთ ძალიან სწრაფად და ეგ არ გავიარეთ. შემდეგი რა გვაქვს? რა? ის არის დაგი მოიცადეთ. ვაიმე ძალიან გამიძნელა და თან მიკროფონიც გამეთიშა. და შემეტი არაფერი. ოკეთ. სასრიალოები ანუ ხო? ვაიმე. აუ ესე მეგობრებო ჯობია ის გამოვიდა. გამოვდოთ და ბოლოში როცა მივაკეთე და გიბრუნდებით. მე ბოლოში მალე მივაკ აი შანსი მოიცადე აქ რა ის ჯამბაზი ჯერ კიდევ დამიზდებს აი იქით რომ ხედავთ ну ვინც დაინახა თქვა დაწეროს მე შევამოწმებ მე თქვენს კომენტარებს სადავა всё მორჩა ამ პარკიდან გავიქეცი მეგობრებო თუ მოგეწონათ ეს ვიდეო გამოიწერეთ ჩემი არხი რადგან ძალიან მინდა 100 გამომწერამდე ავიდეთ აბა დღეისთვის იყო გეიმერ ბოსი ყველას კარგად